საღამშვიდობის TV25 ეთერშია საზოგადოებრივი პოზიცია მე მისი წამყვანი ნაზი ქობულაძე ვარ. პრეზიდენტმა მარგველაშვილმა კანონით გათვალისწინებული კონსულტაციები დაიწყო. დღეს ის აჭარის უმაღლეს საბჭოს დეპუტატებს შეხვდა. მას საკუთარი კანდიდატურა არ წარმოუდგენია, თუმცა პრეზიდენტი არ გამორიცხავს, რომ იგი მხარს თორნიკე რიჟვაძეს დაუჭერს. მისი განცხადებით უახლოეს დღეებში ქართული ოცნების კანდიდატთან გასაუბრებასაც გეგმავს. საკუთარი კანდიდატი დღეს არც ოპოზიციონერ დეპუტატებს შეუთავაზებიათ. მართველი გუნდი ახლა უკვე პრეზიდენტის გადაწყვეტილების მოლოდინშია, თუმცა იმედოვნებენ, რომ მარგველაშვილი თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას დაასახელებს. ამბობენ, რომ პირველი პირის შეკითხვებზე ამომწურავი პასუხები გასცეს. მათ შორის თუ რატომ გაკეთდა არჩევანი ახალგაზრდა კანდიდატურაზე. დარწმუნებულები არიან, რომ გიორგი მარგველაშვილი სხვა კანდიდატს არ განიხილავს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას ივანიშვილის სურვილს უკავშირებენ და აცხადებენ, რომ პროცესებს მხარს არ დაუჭერენ. ჩვენ არ გვინდა პრეზიდენტი ნოტარიუსის რანგში, განაცხადა პეტრე ზამბახიძემ. ევროპულ საქართველოში იმედოვნებენ, რომ პრეზიდენტი რიჟვაძეს მხარს არ დაუჭერს. პრეზიდენტთან შეხვედრის საშუალება არ მიეცათ ემსახურე საქართველოს წევრებს. მურმან დუმბაძეს და მედია ვასაძეს აჭარის უმაღლესი საბჭოს ჭიშკარი ჩაუგეტეს. ვისი გადაწყვეტილებით აეკრძალა მათ მარგველაშვილთან შეხვედრა. რა ჰქონდათ სათქმელი პრეზიდენტისთვის უმრავლესობის ყოფილ წევრებს. რაზე ისაუბრა დეპუტატებთან გიორგი მარგველაშვილმა, რა მოლოდინები აქვთ აჭარის საკანონმდებლო ორგანოში. დასახელდება თუ არა თორნიკე რიჟვაძე აჭარის მთავრობის თავმჯდომარის კანდიდატად პრეზიდენტის მიერ. ამ კითხვებს დავსვამთ დღევანდელ საზოგადოებრივ პოზიციაში. მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი სტუმარი დავპატიჟეთ, სხვადასხვა მიზეზებით მათ უარი თქვეს გადაცემაში მონაწილეობაზე. მათ შორის მურმან დუმბაძემ და მედია ვასაძემ. დღეს ჩვენი სტუდიის სტუმრები არიან გიორგი დიასამიძე, აჭარის უმაღლესი საბჭოს დეპუტატი ერთიანი ნაციონალური მოძრაობიდან, პოლიტოლოგი ასლან ლორთქიფანიძე და ჯელალ ქიქავა, არასამთავრობო ორგანიზაცია სამართლიანობა და დემოკრატიის პრინციპები 21 საუკუნე. თავმჯდომარე, მოგესალმებით ბატონებო, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ვიდრე კითხვა-პასუხის რეჟიმზე გადავალთ, ნახოთ სიუჟეტი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. სამ საათზე მეტხანს მიმდინარეობდა უმაღლეს საბჭოში პრეზიდენტის კონსულტაცია დეპუტატებთან. გიორგი მარგველაშვილის მხრიდან კანდიდატურის შეთავაზება არ მომხდარა, თუმცა ქვეყნის პირველი პირი არ გამორიცხავს, რომ იგი მხარს თორნიკე რიჟვაძეს დაუჭერს. კითხვებზე პასუხები მიიღო, თუმცა უმრავლესობის კანდიდატთან გასაუბრებას უახლოეს დღეებში აპირებს. კანდიდატურა, რომელიც წარმოდგენილი არის დღეს, არის ბატონი თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურა. მე შევხვდები ბატონ თორნიკეს და ჩვენ გავაგრძელებთ კიდევ კონსულტაციებს. გიორგი მარგველაშვილის ინიციატივას შეხვდეს და გაეცნოს უმრავლესობის მიერ დასახელებულ კანდიდატს მიესალმება დავით გაბაიძე. მქონდა მოლოდინი და ამ მოლოდინის რეჟიმს ვინარჩუნებდა, მგონია რომ ჩვენს მიერ დასახელებული, შეთავაზებული უпроსტად კანდიდატურას ამ ტერმინს გამოვიყენებდი, დაასახელებს და წარმოუდგენს უმაღლეს საბჭოს. მართველი გუნდი ახლა პრეზიდენტის გადაწყვეტილებას ელოდება, თუმცა იმედოვნებენ, რომ მარგველაშვილი თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას დაასახელებს. აქ ამბობენ, რომ პირველი პირის შეკითხვებზე ამომწურავი პასუხები გასცენ, მათ შორის თუ რატომ გაკეთდა არჩევანი ახალგაზრდა კანდიდატზე. მოლოდინები გაგვიმართლება, როცა წარმოვიდგენს თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას, ძალიან მქონდა ძალიან კონსტრუქციული, ძალიან საქმიანი შეხვედრა. ზოგიერთ თქვენ კოლეგას ჰქონდა შეკითხვა, რატო ასე მოკლედ. პრინციპში შეგვეკითხა და ყველა უმაღლეს საბჭოს დეპუტატმა გამოთქვი ჩვენი მოსაზრება, თუ რატო თორნიკე რიჟვაძე, თუ რა კონსულტაციები ჰქონდა, როგორ განვიხილავდით. საკმაოდ კონსტრუქციული დიალოგი შედგა ჩვენსა და ბატონ პრეზიდენტ შორის. ფაქტიურად სხვა მოლოდინით არც ჰქონდა რაღაც განსხვავებული. პრეზიდენტმა დასვა ერთი მარტივი კითხვა, თუ რატომ თორნიკე რიჟვაძე და არა სხვა. მიუხედავად ასაკისა, ის საკმაოდ წარმატებულია. ის იყო ეკონომიკური საბჭოს მრჩეველი, ასევე იყო მინისტრის მოადგილე და ახლაც საკმაოდ წარმატებული თანამდებობის პირი იყო. მას აქვს პოლიტიკური გამოცდილება, აქვს ხალხთან ურთიერთობების უზარმაზარი გამოცდილება. კანდიდატი არ შეუთავაზებიათ ოპოზიციონერ დეპუტატებს. ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში მოლოდინი აქვთ, რომ გიორგი მარგველაშვილი სხვა კანდიდატურას არ დაასახელებს. პარტიაში თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას ივანიშვილის სურვილს უკავშირებენ და აცხადებენ, რომ პროცესებს მხარს არ დაუჭერენ. პრეზიდენტთან კონსულტაციები მხოლოდ მთავრობის თავმჯდომარის თემებს არ უკავშირდებოდა. კითხვები შეეღო ზურა პატრაძის წასვლის საკითხსაც. ივანიშვილის შემოთავაზებული სისტემა ჩვენთვის მიუღებელია და ჩვენ ვერ დაუჭერთ ისეთ კანდიდატს მხარს, რომელიც ანგარიშვალდებული არ იქნება ჩვენს მოსახლეობასთან და ის იქნება მხოლოდ ერთი ადამიანის ნებასურვილზე დამოკიდებული. მოლოდინები მანდამაიც რო გაგვაჩნდეს, რომ სხვა კანდიდატი იქნება წარდგენილი, მანდამაიც არ გაგვაჩნია.
გიორგი ცინცქილაძე თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურის მხარდაჭერას არ გეკმავს. მისთვის მიუღებელია უმრავლესობის მიერ წარმოდგენილი კადრი. დეპუტატი ზაზა უქვაშვილი კი არ გამორიცხავს, რომ ხარი სწორედ იმ ადამიანს დაუჭიროს, ვინც მართველი გუნდის რჩეული იქნება. მე არა ვარ ის ოპოზიცია, ისეთი, რომელიც ასე ვთქვათ, იაფად ავლენს მის ოპოზიციონერობას. მე მინდა დაუჭირო ხარი იმ კანდიდატურას, რომელიც აჭარისთვის იქნება საუკეთესო. დემოკრატიული მოძრაობა მხარს არ დაუჭერს ბატონი თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას. შევჯერდით იმასთან დაკავშირებით, რომ ოპოზიციურ ძალებთან, პოლიტიკურ გაერთიანებებთან 1-2 დღის განმავლობაში გვექნება ჩვენ მოლაპარაკებები და ჩვენ ღირსეულ კანდიდატს წარვადგენთ. ჩვენ არ გვინდა პრეზიდენტი ნოტარიუსის რანგში. განაცხადა პეტრე ზამბახიძემ. უმაღლესი საბჭოს დამოუკიდებელი დეპუტატი იმედოვნებს, რომ გიორგი მარგველაშვილი მხოლოდ უმრავლესობის მიერ წარმოდგენილ თორნიკე რიჟვაძეს არ შეხვდება და სხვა ღირსეულ კანდიდატებსაც განიხილავს. ჩვენ გვინდა ვნახოთ პრეზიდენტი, რომელიც შეძლებს და ქართული ოცნების მიერ დასახელებული კანდიდატის ნაცვლად სხვა კანდიდატებსაც გაესაუბრება, სხვა კანდიდატებსაც შეხვდება და ეს იქნება დემოკრატიული პროცესი. და არა ის პროცესი, რომელიც იქნება მხოლოდ ჩაკეტილი ერთი პარტიულ ინტერესში. ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანია აჭარაში, ძალიან ბევრი ადამიანია, რომელიც შესაძლოა ბევრად უფრო გამოცდილი იყოს, ბევრად უფრო მეტის გაკეთება შეუძლია ხალხისთვის, ვიდრე ქართული ოცნების მიერ დასახელებულ კანდიდატურას. გიორგი მარგველაშვილმა უმაღლესი საბჭოს ყველა პოლიტიკურ სუბიექტთან კონსულტაცია უკვე აწარმოა და სავარაუდო კანდიდატზეც ისაუბრა. ქვეყნის პირველ პირს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პოსტზე კანდიდატის წარსადგენად ვადა 19 ივლისამდე აქვს. მაცნეს გადამღებ ჯგუფს მადლობას ვუხდით სიუჟეტისთვის. ბატონ გიორგი, დავიწყოთ თქვენით. რაზე ისაუბრეთ დახურულ კარს მიღმა პრეზიდენტთან? ამინდა აღნიშნოს, საკმაოდ საინტერესო შეხვედრა იყო ბატონ პრეზიდენტთან, რომელიც დაიწყო იმით, რომ ქალბატონ მედეევასაც და ბატონ მურმანდონბაძეს, რომლებზეც საშვი დაუშვა ერთ-ერთმა ჩემმა კოლეგამ, არ უშვებდნენ უმაღლეს საბჭოს ტერიტორიაზე იმ მოტივით, რომ ეს მოითხოვა პრეზიდენტის დაცვამ, ჩვენ შევატყობინეთ ამის შესახებ ბატონ პრეზიდენტს და აღმოჩნდა, რომ ეს არ ყოფილა კატეგორიული მოთხოვნა, მოკლედ ეს არ ყოფილა დაკავშირებული მასთან, როგორც თვითონ მან განაცხადა. ვისაუბრეთ რეგიონში არსებულ ძალიან ბევრ პრობლემაზე, მივაწოდეთ ინფორმაცია, რომელიც ჩვენ გაგვაჩნია და შევთანხმდით იმაზე, რომ პოლიტიკური პროცესი პრაქტიკულად აღარ არსებობს, ოდესაც აღარ არსებობს პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე. ანუ ადამიანები მოდიან აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობაზე, მოდიან პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ ქართული ოცნების სრული მხარდაჭერით, ტაშფანდობით, ცეკვასიმღერით და მე მოულოდნელად ქრებიან როგორც წყალქვეშანავიან რაღაც ერთი ობიექტი, არც ანგარიში, არც რაღაცა სხვა სახით პასუხისმგებლობა საზოგადოების წინაშე აღარ არსებობს. ბატონო, შეგაწყვეტინებთ, ვიდრე გადავალთ უფრო სიღრმისეულ დეტალებზე, რომ თქვენ გიპასუხათ პრეზიდენტმა, რომ მასთან არ იყო დაკავშირებული ბატონი მურმანის და მედეევასაძის თქვათ დაბლოკვა. თუმცა ის მაინც არ შეხვედრია ამ ადამიანს. ნუ მე იმედი მაქვს, რომ შეხვედრა ხვალ ზეგ შედგება, რომ ჩვენ ვიცით, რომ დრო არსებობს პრეზიდენტმა გამოთქვა სხვათა შორის სურვილი, რომ შეხვდეს არა მარტო ამ ადამიანებს, არამედ ყველა პოლიტიკურ ასე ვთქვათ ძალას და მან გამოთქვა სურვილი, რომ ეს ყველაფერი, ანუ დავუშვათ თუ ჩვენ შევთანხმდებით, ყველა ოპოზიციური ძალა აჭარის წარადგინოს მოკლედ აჭარის უმაღლეს აჭარის მთავრობის თავმჯდომარის პოსტზე ადამიანი, რომლის კანდიდატურაც იქნება ფართო საზოგადოებრივი კონსენსუსის შედეგი და კი ბატონო, სამწუხაროდ ჩვენ დღევანდელ გადაცემაში ვერ მოვისმენთ, რაზე სურდათ საუბარი ემსახურე საქართველოს ლიდერებს, იმიტომ რომ ისინი არ არიან წარმოდგენილი ჩვენი მოპატიჟების მიუხედავად. თქვენ ახსენეთ, რომ მოდიან ადამიანები გარკვეული პერიოდის განმავლობაში ასრულებენ მოვალეობას და შემდეგ მიდიან ყოველგვარი ანგარიშის გარეშე. პატარაძის წასვლასთან დაკავშირებით თქვენ მოლოდინი გქონდათ, რომ ზურა პატარაძე მოვიდოდა ანგარიშს ჩააბარებდა თუნდაც უმაღლეს საბჭოს? ან იყო ამის აუცილებლობა? იცით რა, ხა ამას ჩემი პოლიტიკური ოპონენტები ქართული ოცნებიდან იყენებენ როგორც არგუმენტს, რომ თითქოს კანონი არ ირღვევა და აქ არაფერი. კანონზე არ ლაპარაკი. ლაპარაკი არის პოლიტიკური პროცესი. ჩვენ გვეუბნებიან, რომ ადამიანი მოვიდა
სხვათა შორის, როცა მოვიდა, იყო ძალიან კურიოზული სიტუაცია, თუ უმაღლეს საბჭოს ხდომაზე მისთვის არაფერი არ უკითხავთ პრაქტიკულად. ერთ-ერთი ბატონ მანანიძემ მოცხვა იკითხა, მუყაოს ქალაქს რა ეშველებაო, ოცნების ქალაქი ვერ თქვა. და მე 2 საათის განმავლობაში, როცა ჩვენ დავიწყეთ კითხვების დასმა, უმაღლეს საბჭოს უმრავლესობიდან ვისმენდით იმას, რომ თურმე ქვეყანაში იყო სისხლიანი 9 წელი. ბოლოს ვიკითხე ამ სხდომაზე, რომ ვინმე ნაციონალური მოძრაობიდან ხო არ გავდივართ კაცო კანდიდატად, ეგერ არიან კანდიდატები მინისტრობის, ეგერ არის ბატონი პატალიძე და სდილობის გულისთვის მაინც კითხეთ, რამე სიცხვილეა 2 საათი ჩვენზე ლაპარაკობთ. აი ესე მოვიდა და ესე წავიდა უსიტყვოდ. რა ვიცი, მე მიმაჩნია, რომ ელემენტარული ეთიკა არსებობს პროფესიული თუნდაც და ეს მოითხოვა ამ ეთიკის გამო თუნდაც დახურული შეხვედრის ფორმატში შეიძლება და ბატონ ზურაბს შევხვედროდით და გვცოდნოდა რამ გადააწყვეტინა აჭარის მთავრობის მეთაურს შუა ზაფხულში ყველაზე დაძაბულ მომენტში რეგიონისთვის, როცა აჭარის საჯარო სამსახურის არც ერთ წარმომადგენელს დასაძინებლად არ უნდა ეცალოს. ადამიანმა განცხადება დაწერა, ბატონ ბიძინას რისთვის უთხრა მადლობა, ისიც არ გითხრა, ამ კაცს რატო უთხრა მადლობა და გაიარა წავიდა. პრეზიდენტმა თუ თქვა, რომ ის თქვათ გეგმავს თუნდაც პატარაძესთან შეხვედრას და საუბარს, იმიტომ რომ მან აღნიშნა, რომ დარჩა მასაც გარკვეული კითხვის ნიშნები კვირიკაშვილის წასვლის და პატარაძის წასვლის შემდეგ. პრეზიდენტმა მართლაც აღნიშნა და მისი გუნდისმებლებმაც, რომ მათ აქვს გარკვეული კითხვები ამ სამთავრობო ცვლილებებთან დაკავშირებით. იმის შესახებ, რომ ის აპირებს შეხვდეს ბატონ პატარაძეს, მას ჩვენთან შეხვედრისთვის არაფერი. კი ბატონ, დაგიბრუნდებით, ბატონ გია, ბატონ ჯელალ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ მონაწილეობთ გადაცემაში. თქვენ შეფასება მიმდინარე პროცესებზე, სანამ უფრო დეტალურად გადავალთ საკითხის განხილვას. შურს ჩემი ბიძაშვილის გიორგის, როგორ წყნა ექიმი, როგორ წყნა რაც საუბრობს და როგორ შურს მისი რა. აი, კარგი შური. მე რა შემიძლია რომ გითხრათ, მე არ ვესწრებოდი არც ერთ კონსულს, ახლა რასაც ტელევიზორში უყურეთ. აი, ამას უყურებდი და ჩემთვის ყველაზე დიდი ამაზრზენი არის ის, რომ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის ბედს და პირველი ადამიანის ბედს წყვეტს ბაციკაძე, ჩხეტია, წულაია, გალოგლიშვილი, ხო და აი ესენი წყვეტენ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის აჭარამ როგორ უნდა იცხოვროს დანარჩენი 4 წელი წყვეტენ, აი ხელი გაქვთ მოსატეხი. რომ ესენი გვიწყვიტავენ ჩვენ აჭარლებს, რაფერ უნდა ვიცხოვროთ, ვის ერთად უნდა ვიცხოვროთ, დღეს მოყავენ. ვინ უნდა გადაწყვიტოს? უნდა გადაწყვიტოს აჭარის მოსახლეობის იმ ნაწილმა, ვისაც ქვია აჭარლები და მე ვიძახი ამას ყოველთვის ვიტყვი. ყოველთვის ვიტყვი, სადაც ეს რაც გინდა ის იყოს. რაც გინდა შოვინი, გინდა სეპარატისტი, ვინც გინდა ის ვიძახი. მე კიდე გეუბნებით, მე თქვენ გაძლევთ სიტყვას. შეიძლება ეს ხელისუფლება ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის, რომ აჭარის პირველი ადამიანი აირჩიოს, არჩევითი იყოს და აირჩიოს თელმა აჭარის მოსახლეობა და იქნება აჭარი. პირველი კაცი უნდა იყოს აჭარელი. კომუნისტები არ იყვნენ სულელები. აჭარელია თქვენ ეთამაშებით თორნიკე, კაი ბიჭია, შეიძლება ღმერთმა გაუმარჯოს, დალოცოს გამჩენმა. ჯერ ვერ ვიტყვი ვერაფერს, რომ ჩემი მეგობრის შვილია. ახალგაზრდა გაიფუჭა ამ ბიჭმა თავი, უკვე არ მოსულა და უკვე გაიფუჭა. ვერ გააკეთებს ვერაფერს, ემათ ვერტიკალი არ აქვს. ემათ ხელისუფლება არ აყავთ. ამათ ყავთ ერთი დალაი ლამა, ბიძინა ივანიშვილი, რაბერ ხასიათზე გეგვზეთ, რაბერ დროს იქით გამოა, ისეთი უნდა იყოს ნეგენის უყველა. გამორიცხულია მაგი, რაზია მოსკოვიდან ჩამოყავთ მინისტრი, ნუ წარმოიდგინეთ, ახლა კრემლიდან მოყავენ მინისტრი. და ეგია ეროვნული თავრობა მოსკოვიდან ჩამოყვანილში ვის ვინ არის ეკონომიკისა თუ განვითარების თუ გოუნვითარობის თუ რაის მინისტრი მოყავენ ავიცი მე აგენს ტვინი არ აქვენ არცეც კორექტულად ამათ მე თხოვ აჭარის მოსახლეობას აი ჩვენ რო არჩევარდეთ ესეთ სიტუაციაში გამოდით ყველა არჩევნებში თქვენ ყველაზე დიდ დანაშაულს აკეთებს რომ არ მოდიხართ არჩევნებში და მე ჩვენ გვიწევს რევოლუციები ქვებისროლა და დაგვიფაროს ღმერთმა არ მინდა მე არ გავყვები არავის ამაზე მოდით არჩევნებში და ავირჩიოთ მე თქვენ გაძლევთ სიტყვას ყველაფერს გავაკეთებ იმისათვის რომ აჭარის პირველი პირი იყოს არჩევითი და აღარ იქნება აქანე ზოგიერთი სირიკლების გადასაწყვეტი ვინ უნდა იყოს აჭარის პირველი პირი ეხლა რა შეეხება პრეზიდენტი მე დღეს უსმინე აქეთ მოდიოდი და აჭარის ტელევიზიაში უსმინე ერთ-ერთი კოცი დეპუტატი კოცებს უძახი კოცები არიან კოცებია კათმები არიან
ლაპარაკობს პირდაპირ. მეო პრეზიდენტი არავინ არ არისო, ჩვენ აგანე კონსტიტუციაში გვიწერიაო, წერა კითხვაც არის, რა ქვია იმ პროფკავშირებში რომ მუშაობს, რა ქვია მაგას ისე. რა ქვია ბიჭო იმას პროფკავშირელი რომა? თუ კომკა, ვინა? ილია, ხო, რაც ხარ რომა, რა ვიცი. ამბობს რომ აი პრეზიდენტმა რაც გინდა ეკითხოს ჩვენ ასე გადავწყვიტეთ. ეგენი არის ბაბაები. აგემა გადაწყვიტენ ასე, დაჟდა 12 ქოცი, გადაწყვიტა რომ ეს უნდა იყოს გინდა თუ არა, აღარ აინტერესებს. არავის აზრი. თქვენ უკმაყოფილო ხართ ამ დამოკიდებულებით, რომ პრეზიდენტის გვერდისავლით შეუთანხმებლად უსაუბროთ დასახელდა კანდიდატურა. იმიტომ რომ მე ვარ ქართველი, მე პატივს ვცემ ჩემს პრეზიდენტ ინსტიტუტს, მე არ ვამბობ გიორგი მარგველაშვილზე კონკრეტულად, პრეზიდენტის ინსტიტუტს, გერბს და გიმს, ჩემი ქვეყნის და ყველა პატივი ეცით. თქვენ მოგწონთ იგი, თუ არ მოგწონთ, ერთი კითხეთ ხალხს თქვენ ვინ ახართ. ეს არის ჩვენი ქვეყნის პრეზიდენტი და პატივი ეცით მის ინსტიტუტს. თქვენ არჩევნები ახსენებთ. თქვენ დეპუტატები, თქვენ ნახით სკამებზე ზიხართ უხველა, თქვენ გაყიდულებო თქვენ. ბატონ ჯელა, ქათმებო თქვენ. ამ სტუდიაში გაკეთებული ამ სტუდიიდან ძალიან ხშირად ხდება ხოლმე ექსცესები თქვენი მისამართით და ეს მიგე მოჭიდავეებზე ახლა ხო ახლა არა რაცა იგი უნდა უთხრა. თქვენ არჩევნები ახსენეთ. როგორ ფიქრობთ, პრეზიდენტი მარგველაშვილი მიიყვანს საქმეს იქამდე რომ ვადამდელი არჩევნები გამორიცხულია, მას დარჩა 2 თვე, მას არ ჭირდება თავის ტკივილი. აგერ სიძეს ესროლე შეიძლება ხვალ მაგას ლაკატკა ესროლო რატო არ უნდა მაგას თავის ტკივილი. 2 თვე აქ დარჩენილი. ისე კარგად იცხოვრენ 4 თვე ხელფასები. ესენი ხო არაბელს არაკეტები. ესენი მარტო ზიან ხელფასებზე. всё. მათ აინტერესებს აი ეს კამები, რატო ზიან ეს დეპუტატები? ნახევარი ნაციონალია იგან. ის დეპუტატები, ვინცა ქართული ოცნების დეპუტატები, ნახევარი არის ნაციონალი. რაფერი ნაციონალი? წია გიაროვა, გია რა ის ნაციონალია, გე ექიმი და igen იყვნენ მწარე ნაციონალები. იმენა მწარე ნაციონალები ახლაც ნახე აგე ტელევიზორში. ეს იყო პირველი დადიოდა დროშებს, სამ დროშას აფრიალებდა. და დღეს ახლა სკამის გულისთვის ქოციანალები გახდნენ. და ასე არა, ჭამე რამდენი ხანი უნდა ჭამონ? რამდენი უნდა ჭამონ? ახალგაზრდა ხალხი ხარ. ახალგაზრდა შვილები, შვილიშვილები. დაგიბრუნდებით აუცილებლად. ბატონო ასლან, თქვენი შეფასება პირველ რიგში დღევანდელ ვითარებასთან დაკავშირებით, პრეზიდენტის განცხადებებთან დაკავშირებით, თავიდან თითქოს დაიძაბა სიტუაცია, როდესაც პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გააკეთა განცხადება, რომ მას აქვს უფლება დაასახელოს დამოუკიდებლად კანდიდატი. თუმცა დღეს პრეზიდენტი უკვე აღარ გამორიცხავს, რომ შესაძლოა რიჯვაძის კანდიდატურას მხარი დაუჭიროს. მესამე ჩვენს ტელემაყურებლებს პირველ რიგში არის სამართლებრივი პროცედურა საქართველოს კონსტიტუციით აჭარის სტატუსის შესახებ კონსტიტუციური კანონის თანახმად პრეზიდენტი ვალდებულია რომ მან აწარმოოს იმ პარტიებთან იმ პოლიტიკურ სუბიექტებთან კონსულტაციები რომლებიც არიან წარმოდგენილი აჭარის უმაღლეს საბჭოში შესაბამისად პრეზიდენტმა ასე ვთქვათ მართლ პოლიტიკურ პარტიასთან და იმ პოლიტიკურ პარტიებთან რომლებიც არიან წარმოდგენილი უმაღლეს საბჭოში ნაციონალურ მოძრაობასთან, პატრიოტთა ალიანსთან და დემოკრატიულ მოძრაობასთან აწარმოა კონსულტაციები. ეს იყო სამართლებრივი ვალდებულება პრეზიდენტის და მან ეს ვალდებულება, ასე ვთქვათ, ინსტიტუციონალურად მან ეს ვალდებულება შეასრულა, თუმცა კონსტიტუცია არ ითვალისწინებს ამ კონსულტაციების აპრიორი გაზიარებას. ანუ პრეზიდენტს შეუძლია რომ დამოუკიდებლად მიიღოს გადაწყვეტილება მიუხედავად ამ კონსულტაციების შედეგისა. ეს არის სამართლებრივი მხარე. თუმცა მას ახლავს მეორე, ეს არის პოლიტიკური მხარე. ბუნებრივია, პოლიტიკური კონიუნქტურა არის ისეთი, რომ საქართველოს პარლამენტში და აჭარის უმაღლეს საბჭოში პოლიტიკური პარტია, ქართული ოცნება დემოკრატიული საქართველოს ყავს უმრავლესობა და შესაბამისად ქვეყნის პრეზიდენტები ამ პოლიტიკურ მოცემულობას, ასე ვთქვათ, ითვალისწინებენ, როგორც მიხეილ სააკაშვილმა გაითვალისწინა თავის დროზე და არჩილ ხაბაძე წარადგინა, ასე ვთქვათ, უმაღლეს საბჭოში, ისევე როგორც გაითვალისწინა გიორგი მარგველაშვილმა როდესაც პატარაძე წარადგინა, ასე რომ ამ პროცესს ასე ორსახოვანია, ორი პრიზმაში ჩვენ შეიძლება განვიხილოთ, ანუ სამართლებრივი და პოლიტიკური კონტექსტები. ну ახლა პრეზიდენტს ბუნებრივია სამართლებრივად აქვს უფლება რომ წარადგინოს ის კანდიდატი, რომელსაც ჩაფვის საჭიროდ, თუმცა ალბათ ის როგორც მისი წინამორბედი პრეზიდენტი გაითვალისწინებს იმ მოცემულობას, რომელიც თუმცა ბატონ ასლან, ბატონ ჯელალი საუბრობდა, რომ გარკვეულწილად უმაღლესმა საბჭომ კონსულტაციების დაწყებამდე უმრავლესობამ და არამხლიანად უმაღლესმა საბჭომ კონსულტაციების დაწყებამდე ყოველგვარი საუბრის შეთანხმების გარეშე აი ესე წარადგინა ბრიფინგზე რიჯვაძის კანდიდატურა, მაშინ როდესაც პრეზიდენტს უკვე დაანონსებული ქონდა, რომ ის შესაძლოა თავისუფლებას გამოიყენებდა და წარადგენდა დამოუკიდებლად
დამოუკიდებლად კანდიდატი. ეს ხომ არ ნიშნავს იმას, რომ გარკვეულწილად უპატივცემულობა გამოხატეს მარგველაშვილის და ზოგადად პრეზიდენტის ინსტიტუტის მიმართ და ამას შეიძლება გამოიწვია გამოიწვიოს მარგველაშვილის გაჯიუტება, გაბრაზება, თუ როგორც შეიძლება დაერქვას ამას. და რა შეიძლება მოყვეს ამ პროცესებს? არა, ბუნებრივია, როდესაც კონსულტაციები, მანამ სანამ კონსულტაციებს დაიწყებს პრეზიდენტი, პოლიტიკურ პარტიებს აქვთ ყველა პოლიტიკურ პარტიას ჰქონდა უფლება დაესახელებინათ ის კანდიდატურა, რომელსაც პრეზიდენტთან განიხილავდა. აქ სხვა რაიმე ისეთი სხვა კონტექსტი ამაში არ დევს. შეიძლება ვთქვათ, პატრიოტ ალიანს თავისი კანდიდატი დაესახელებინა, ეს აპრიორი არ ნიშნავს ბუნებრივია იმას, რომ პრეზიდენტი იმ კანდიდატს წარადგენს, რომელსაც ესათვის პოლიტიკური პარტია. თუმცა ერთი არის, რაც ჯელალ ქიქავა ან პატრიოტ ალიანსი დაასახელებს კანდიდატს და მეორეა, როდესაც დავით გაბაიძე წარადგენს და თან ამბობს, რომ თავად კანდიდატი ამბობს, რომ პრეზიდენტი მოერიდება დაძაბულობას რეგიონში, პოლიტიკურ დაძაბულობას და გაითვალისწინებს. გეთანხმებით სხვა წონა აქვს, იმიტომ რომ 14 კაციანი უმრავლესობა და შესაბამისად პრაქტიკულად საკონსტიტუციო უმრავლესობა და რა თქმა უნდა ანგარიშ გასაწევია ის კანდიდატურა, რომელსაც მმართველი პოლიტიკური ძალა ასახელებს. ეს არის ის მოცემულობა, რომელიც ჩვენ გვაქვს უმაღლეს საბჭოში და საქართველოს პარლამენტში. დანარჩენი ხა სამართლებრივი პროცედურას რაც შეეხება, ბუნებრივია პრეზიდენტი წარადგენს იმ კანდიდატს, რომელსაც წარადგენს და რომელსაც ჩათვლის საჭიროდ, თუ მან დამოუკიდებლად მიიღო გადაწყვეტილება და არ გაიზიარა ესე ვთქვათ მმართველი პოლიტიკური პარტიის წინააღმდება, ბუნებრივია ამ კანდიდატს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭო ჩააგდებს. პრეზიდენტს აქვს უფლება, რომ იგივე კანდიდატურა, სხვა კანდიდატურა წარადგინოს უმაღლეს მეორედ. თუ კი მეორედაც ესე ვთქვათ ჩააგდო უმაღლესმა საბჭომ, ასეთ შემთხვევაში პრეზიდენტი ვალდებულია დაითხოვოს უმაღლეს საბჭო, თუმცა პარლამენტის თანხმობა ჭირდება და ამ პარლამენტის თანხმობას ვერ მიიღებს ცნობილი მიზეზის გამო, რახან უმრავლესობა ყავს ქართულ ოცნებას და ჩვენ რეალურად შევალთ ჩიხში, ანუ ჩვენ შევალთ სახელისუფლებო ჩიხში, როდესაც უკვე პრაქტიკულად ვერ მოხერხდება მთავრობის თავმჯდომარის არჩევა და მოქმედი მთავრობა, რომელიც ახლა მოვალეობას ასრულებს, მოქმედი მინისტრები და ჯანდაცვის მინისტრი, რომელიც ასრულებს პრეზიდენტობის ვადის ამოწურვამდე შესაძლოა. თუ პოლიტიკური კრიზისი გაგრძელდა, ესე მოხდება. თუმცა მე ესეთი მოლოდინი მაქვს, რომ დიდი ალბათობით, როგორც მიხეილ სააკაშვილმა, როგორც გიორგი მარგველაშვილმა თავის დროზე გაითვალისწინა ის ფაქტი, რომ უმრავლესობა არის ქართული დემოკრატიული საქართველოს ხელში და მე მაქვს ესეთი მოლოდინი, რომ ის წარადგენს მმართველი პოლიტიკური პარტიის კანდიდატს. რატომ თორნიკე რიჟვაძე პრეზიდენტმა პრინციპში ვერ მიიღო პასუხი კონკრეტული ამაზე, რატომ არა სხვა და ესეც იძლევა ეჭვის საფუძველს, რომ შესაძლოა მან სხვა კანდიდატის დასახელება ისურვოს. თქვენ ადევნებდით ალბათ თვალყურს რა ვთქვათ რაზეც საუბრობდნენ თორნიკე რიჟვაძის ირგვლივ ეს კითხვა დღეს პრეზიდენტსაც დაუსვეს და აქ დასახელებული იყო თქვათ მისი მამის დავით რიჟვაძის პოლიციაში მუშაობის პერიოდი და ასე შემდეგ. როგორ ფიქრობთ, ილია ბერძაძე სწორედ ამ სტუდიაში ამტკიცებდა, რომ მათ ყველაფერი გაიარეს, როდესაც განიხილავდნენ კანდიდატს და გათვლილი ჰქონდათ, რომ შესაძლოა ეს კითხვები დასმულიყო. რატომ წავიდა ამ რისკზე თუნდაც მმართველი გუნდი და ზოგადად რატომ გააკეთდა გათვლა რიჟვაძეს? ეგ მმართველ გუნდს უნდა ვკითხოთ, მაგრამ პრემიერმა კვირიკაშვილმა შედარებით რომ მარტივად გააკეთა ეს, იმიტომ წინასწარ შეუთანხმა კანდიდატი პრეზიდენტს წინა შემთხვევაში და ძალიან მარტივად გააკეთა, პრეზიდენტთან შეთანხმებული იყო და ეს მცირე უსიამოვნობა დაძაბულობა მაშინ არ იყო, იმიტომ რომ უკვე პრეზიდენტი თანახმა იყო, პრემიერი თანახმა იყო და აქ საკითხს მარტივად მოგვარდა. ეს შემთხვევა, როდესაც როგორც ჩანს პრეზიდენტი და პრემიერი ამ საკითხზე არ დალაპარაკებიან ერთმანეთს და ეს პროცესი უკვე მიმდინარეობს ჯერჯერობით კონსტიტუციურ, ესე ვთქვათ, ჩარჩოებში და უნდა დავალოთ იმ პრეზიდენტის მიერ წარდგენილ კანდიდატურას და ეს ჩვენ სხვა ბერკეტები უბრალოდ არ გვაქვს. კი ბატონო, ბატონგია, თუ დაინტერესდა პრეზიდენტი, რომ აი თქვენ ვის შესთავაზებდით, რიჟვაძეზე რა აზრის იყავით და ასე შემდეგ და დღეს მოკეთ გაკეთა განცხადება იმის თაობაზე, რომ თქვენ არ დაგისახელებიათ კანდიდატი. რატომ არ გიფიქრიათ, არ გიმსჯელიათ გუნდში, ან თუ ყავთ შესაძლოა სახელები და გვარები არ დაგვისახელოთ ახლა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც მინიშნების მაგვარი ან საერთოდ აპირებთ თუ არა კანდიდატის დაყენებას, ამაზე მაინც რომ ვისაუბროთ. ჩვენ დღევანდელ პრეზიდენტთან შეხვედრის დროს ხართ ბატონ პრეზიდენტსო, ჩვენ მუშაობთ ამ წუთში, ვატარებთ კონსულტაციებს და გჭირდება გარკვეული დროისთვის, რომ ჩვენ არ აქვს იმის პრობლემა ნამდვილად, თუ დავასახელოთ დაუშვათ პარტიული კანდიდატი, რომელსაც ექნება დადებით. არა,
ხო შეიძლება დავასახელოთ ესეთი ადამიანი, ამას რესურსი აბსოლუტურად გვაქვს, რომ მოვძებნოთ ადამიანი, რომელიც რომელსაც ექნება დადებითი გამოცდილება ძალიან დიდი ამ რეგიონში მუშაობის, ექნება ძალიან კარგი ცოდნა იმ პრობლემების, რომლებიც არის ამ რეგიონში და ექნება სრული მხარდაჭერა ჩვენი პარტიის. ახლა სწორად ბრძანა ბატონმა ასლანმა, რომ უმრავლესობა რომელიც მოსაპოვებლადაც არჩევნებზე ყველაფერი იგადდა ქართულმა ოცნებამ, არის უმრავლესობა და ესეთია მოცემულობა და ახლა ამიტომ ჩვენ ვცდილობთ, რომ მოვძებნოთ კანდიდატი, რომელიც მისაღები იქნება ყველა ოპოზიციური პოლიტიკური ძალისთვის, რომ მას მაქსიმალური მხარდაჭერა ჰქონდეს და შესაბამისად აი ამ უშუალოდ მხარდაჭერის და იმის გამო, რომ ეს ადამიანი იქნება მისი კანდიდატურა იქნება ესეთი კონსენსუსის შედეგი, მივცეთ პრეზიდენტსაც იმის საშუალება, რომ დაასახელოს ასეთი კანდიდატი და არა მაგალითად ბატონი რიჟვაძე. აი რიჟვაძეს რას უწუდებთ მარტივად რომ მე გეტყვით პირდაპირ პიროვნულად ამ ადამიანს საერთოდ არ ვიცნობ. ასაკურველია მის პიროვნად ისევე როგორც ძალიან აბსოლუტური უმრავლესობა აჭარის მოსახლეობის და პოლიტიკური ასე ვთქვათ ძალების. პიროვნულად ასაკურველია მას ვერაფერს ვერ დაუწუნებ, იმიტომ რომ ადამიანს არ ვიცნობ, როგორც გითხარით ახლა. რა მენეჯერული თვისებები აღმოაჩინეს, როცა CV წაიკითხეს, ეგ უმაღლეს საბჭოს უმრავლესობას უნდა გითხოთ. აქ სხვა რამეზეა ლაპარაკი. ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეს უნდა გახდეს პოლიტიკური პროცესი. და არა სულთნის ფირმანი დაუშვათ, ხო? ჩამოვიდა ბეჭედ დასმული, რომ ეს იქნება უფროსი და დამთავრდა კინო, თქვენი აზრი არავის არ აინტერესებს. მე ეს ადამიანი წავა, რა გააკეთა, რატო წავიდა და რაღაცა, ესეც არავის არ აინტერესებს, იჯექით ჩუმად წყნართ და გვისმინეთ ჩვენ, დამთავრდა. ეს არ არის პოლიტიკური პროცესი, ეს ცოტა სხვა რამეა. ჩვენი სურვილი არის, რომ ეს ამას მიეცეს პოლიტიკური. ბატონგია, ჩვენ ნახეთ სიუჟეტი და იქ თქვა გარკვეული პოლიტიკური ძალები, პატრიოტთა ალიანსი, უფრო კონკრეტულად რომ თქვა, ამბობდა, რომ მან შესაძლოა დაუჭიროს რიჟვაძეს მხარი და ის არ არის თქვა ისეთი ოპოზიცია, როგორც სხვა დანარჩენი და ასე შემდეგ იაფასიანი ოპოზიცია, როგორც მან უწოდა დანარჩენ ოპოზიციონერებს. როგორ ფიქრობთ, ვისი მხარდაჭერა გექნებათ, თუ კი თქვენ კანდიდატს შეარჩევთ, ისეთ რომელიც თქვენთვის იქნება მოსაწონი, ჩათვლით რომ საზოგადოებისთვისაც და ვინ დაუჭერს მხარს ერთიანი ნაციონალურის გარდა ამ ადამიანს და რეკლამაზე. სწორედ მაგასთან დაკავშირებით მიდის კონსულტაციები, რომ გავაკეთოთ ვინ დაუჭერს მხარს. გარკვეული პატარა სია არსებობს ადამიანების, რომელსაც მე დღეს არ ჩამოვთვლი, არავის ხერხულ მდგომარეობას ჩაყენება არ მინდა. აქ არის მეორე ასპექტიც, რა ადამიანი უნდა დათანხმდეს ამ სიტუაციის შემოსვლას, ხო? ეს მისი თავისუფალი არჩევანი უნდა იყოს. ვინ რას ვეცდებით ყოველ შემთხვევაში. რაც შეეხება ახლა იმასო ვიღაცა სხვანაირი ოპოზიცია და რაღაცა, ეს არის მომცი თავისუფალი არჩევანი და ვისაც სურვილი აქვს დაუჭიროს ქართულ ოცნებას მხარი. პატარა ნიუანსი მინდა აქ აღვნიშნო, ის ვინც მხარს დაუჭერს ქართულ ოცნებას, მერე გაიზიარებს პოლიტიკურ პასუხისმგებლობას ქართულ ოცნებასთან ერთად. მადლობა, რეკლამის დროა საზოგადოებრივ პოზიციაში, ჩვენ რამდენიმე წუთში იმავე თემით და იმავე სტუმრებით დაბრუნდებით. დაბრუნდა საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერში, ჩვენ პრეზიდენტის მიერ გამართულ კონსულტაციებზე ვსაუბრობთ. ნახოთ კიდევ ერთი სიუჟეტი და შემდეგ გადავიდეთ უკვე სტუმრებთან. კითხვა აბსოლუტურად ისმის ბატონი პატარაძის მიმართულებით. კითხვა ქვეყნის პირველ პირს მაშინ გაუჩნდა, როცა რეგიონის მთავრობის თავმჯდომარემ თანამდებობა დატოვა. გიორგი მარგველაშვილი საკითხს დღეს უმაღლეს საბჭოში პოლიტიკურ სუბიექტებთან კონსულტაციების დასრულების შემდეგაც გამოეხმაურა. კითხვითი ნიშნების არსი კი ქვეყნის პრეზიდენტისთვის შემდეგში მდგომარეობს. პოლიტიკური თანამდებობიდან წასვლა ისე რომ არ უხსნის საზოგადოებას რატომ მიდიხარ, ერთის მხრივ შეურაცხყოფელია, ხოლო მეორეს მხრივ არის დემოკრატიული პოლიტიკური პროცესის საწინააღმდეგო. გიორგი მარგველაშვილისთვის დღემდე გაურკვეველია რა არგუმენტით დატოვა თანამდებობა ქვეყნის ყოფილმა პრემიერ-მინისტრმაც. პირველი პირისთვის პასუხგაუცემელი რჩება კითხვა, რა იყო გიორგი კვირიკაშვილის ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების საფუძველი. ჩემი ცოდნა არ არის მნიშვნელოვანია, თქვენ იცოდეთ, მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეებმა იცოდნენ, რა პრინციპით ყავს
ან აღარ ყავს უმაღლესი თანამდებობის პირები. გიორგი მარგველაშვილი არ ჩქარობს დააკონკრეტოს, იყრის თუ არა კენჭს მომავალ საპრეზიდენტო არჩევნებში. საკითხთან დაკავშირებულ კითხვას ქვეყნის პირველმა პირმა მოკლე პასუხი გასცა. ამის თაობაზეც მოვახსენებ საზოგადოებას თავის დროზე. გიორგი მარგველაშვილმა შეაფასა პარლამენტისთვის წარდგენილი მინისტრების კანდიდატურებიც. პრეზიდენტი მარგველაშვილი დადებითად გამოეხმაურა მიხეილ ბატიაშვილის განათლების, მეცნიერების, კულტურისა და სპორტის მინისტრის პოსტზე წარდგენას. შეიძლება მაინც და მაინც ცნობილი მისი სახელი პოლიტიკური წრეებისთვის არ არის, მაგრამ მე მიმუშავია მასთან რიგ პროექტებზე და დადებითად ვასახელებ მას როგორც მხარს უჭერ მას როგორც განათლების მინისტრს და იმედი მაქვს რომ მას ექნება წარმატება და მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგება ამ მიმართულებით. გიორგი მარგველაშვილმა აქცენტი გააკეთა თეა წულუკიანის მინისტრთა კაბინეტში დატოვების საკითხზეც. ამ შემთხვევაში ქვეყნის პირველი პირი ოპოზიციისა და მესამე სექტორის პოზიციას იზიარებს და ამბობს, რომ სასამართლო ხელისუფლება ქვეყნის დემოკრატიული განვითარების პროცესში არააქტიურად ჩართული ნაწილია და ამაში თეა წულუკიანის წვლილი გასააზრებელია. წვლილი იუსტიციის მინისტრისაც გასააზრებელია და მე მიმაჩნია რომ იმ სერიოზული უკმაყოფილებების ტალღა რომელიც სულ ერთი თვის წინ იყო რუსთაველზე, ის ტრაგიკული ისტორიები, რომლებსაც ჩვენ ვისმენდით რუსთაველზე, ეს არ იყო მარტო სარალიძის საქმე. ამ მიმართულებით ბევრად უფრო რადიკალური ნაბიჯები იყო გადასაზრდელი. ეს განცხადებები პრეზიდენტმა აჭარის უმაღლეს საბჭოში გამართული კონსულტაციების შემდეგ გააკეთა. მადლობა სიუჟეტისთვის. ბატონ ჯალალ, თქვენ დავიწყებ გადაცემის მეორე ბლოკს. რამდენიც სწორი აქცენტები ქონდა პრეზიდენტს თქვენი მოსაზრებით და ეთანხმებით თუ არა, აი სარალიძის საქმესთან დაკავშირებით თქვენ არ გისაუბრიათ ამ თემაზე ჩვენ სტუდიაში და განაპირობა თუ არა კვირიკაშვილის გადაწყვეტილება ამ საქმე? ნუ ეს იყო ერთ-ერთი მომენტიდან, რამაც დააჩქარა კვირიკაშვილის გადადგომა, თორე უკვე წყალი შედგმული ქონდა. რატომ? და დიდი ხანი ჩვენ ეხლა ვიცით რა საქართველოს პატარა ქვეყანაა და სულ გამოდიოდა ხმა იქედა რომ ივანიშვილმა უთხრა რომ წადი ეს არ მიდიოდა იქ მიდიოდა რომ რაღაც პროექტები ვითომ რაღაცეები მაგრამ ჩვენ ხედავთ რომ ყველა იპარავს ფულს დღეს ყველა ჩვენ ერთადერთი განსხვავება იმაში ვარ კვირიკაშვილი ფულს იპარავდა? ხო რას ქვია კვირიკაშვილი კი არა მაქანე შეკის უბროზები იპარავენ კვირიკაშვილი პრემიერ-მინისტრი რატო გაგიკვირდათ დღეს ყველა არიან მექტამეები 90% ხელისუფლებაში მოსული არიან მექტამეები ერთადერთი არის პროსტა შევარდაძე მტარია ასლანა გაქცეულია თორე იგენიც რომ მევიდენ აქანე ჟიგულები რო დავაბრუნოთ 90-იანებში ვარ ხან სინათლეს გვითიშავენ ხან გაზს გვითიშავენ ხან წყალს გვითიშავენ ხო და კი აგერ ქურდობა მანქანებს იპარავენ სახლებში გვივარდებიან ბავშვებს კლავენ მეტი არაფერი არ იყო ხან მეტი ერთადერთი განსხვავება არის ინამარკობიდადის ქუჩაში მაშინ ჟიგულები დადიოდა ახლა ინამარკები დადიან რატო იმიტომ რომ ქვეყანა წავიდა მექტამეების ხელში გადავიდა მექტამეების ხელში მოკლეს ყველაფერი კვირიკაშვილის და პატარაძის წასვლა ამ ყველაფერს შეცვლის ბიჭო მოსვლა ვინ შეგვეკითხა აი გამოვიდა პრეზიდენტი და გვეკითხება რომ ხალხსო ამანო არ გაცა პასუხიო რომ რა გააკე ბიჭო მოსვლა შეგვეკითხეთ წასვლა რატომ უნდა ვკითხოთ ჩვენ იქენს ერთი ჩემოდანი წეიღო თუ პატარა ჯიბეში შეიდო და ამ ჯიბეში წეიღო რაში მაინტერესებს მე არ მაინტერესებს უკვე მაგენის არაფერი არ გვაქვს ჩვენ სანამ კიდე გეუნებით სანამ ეს ხელისუფლება არ წავა ეს ვარე ეხლა მოვიდნენ სხვა გუნდი ეხლა თქვენ წარმოიდგინეთ სანამ ესენი აი ამ ციფრებს შეისწავლიან რა ხდება ქვეყანაში რა ციფრი საძის რომელი დებეტია რომელი კრედიტია მოუხდით ჩვენ გავთავდით ამოუწყდით სარალიძე ახსენეთ თქვენ მე იქ ვიყავი თავიდან ბოლომდე კიდო წავა ტალღა იქნება კიდო წავა უკვე შვილებს გვიკლავენ ქუჩაში ადამიანს შვილი მოუკლეს და 6 თვე არ ბენიებენ ეს ტუტუცები ეს პროკურატურა ეს არის პროკურატურაში არის ბატონო თქვენ წეგან აღნიშნეთ რომ საქართველოს ძალიან პატარა ინფორმაციას ფლობთ ასე შემდეგ პირველ ბლოკში თქვით რომ თორნიკე რიჟვაძე არის თქვენი მეგობრიშვილი დავით რიჟვაძესთან დაკავშირებით ძალიან ბევრი ინფორმაცია ძალიან მოკლედ გეტყვით რა დადო რიჟვაძე არის პოლიციელი როდესაც ხედავს რომ ირღვევა კანონი და კანონს ვარ ღვევდი ჩვენ რევოლუციონერები სულ ხან ქვებს როილობდით ხან სტეკლოებით და რა ვიცი მე ყველაფერს ვაკეთებდით კაცო რევოლუციონერები ვიყავით და ვარ ღვევდით კანონს პოლიციის მოვალეობა არის ჩვენ დაგვიჭიროს
ჩვენ კანონი არ დავარღვევთ. ნუ ახლა თუ ეს ჩვენი დარბევა, მაშინ დათო რიჟვაძე დამრბევი. და დათო რიჟვაძეს მე არ ვიცნობ გუშინ და გუშინზე ახლა ჩემი ცხონებული ვაკაცის დათუნა სირაძის მოადგილე იყო მაგის სულს ვენაცვალე ერთ-ერთი პოლიციელი იყო სული და გულით პოლიცია. თუ დავით რიჟვაძე არის დამრბევი, თუ ის იძლეოდა სრუჩვენებებს, რომლის გამოც ადამიანები არ ვიცი, მაგი კითხეთ, მე ბოდის გიხდით, მაგი კითხეთ დავით რიჟვაძეს თუ რა ჩვენებებს იძლეოდა. დავით რიჟვაძე არ გამოდის ჩვენთან კონტაქტზე. ნუ ახლა პოლიციელი იგი არც გამოვა და ალბათ რა ვიცი, ხა მაგი არ მეკითხება მე ვთქვი ის რაც ვთქვი, დათო რიჟვაძე არის ჩემი მეგობარი. შეიძლება ეს კომპრომატად იყოს გამოყენებული მისი შვილის. არა, რაშვაში ეხლა თუ მამა პოლიციელია და შვილი განათლებული და ნორმალურია, რატომ უნდა შეუშალოს მამამ თავის შვილს? მაგით ჩვენ იმასავით არა ის რა ქვია, რო გვეუნებიან იქ პარლამენტში როზიან და მინისტრები როა ზოგიერთი, რო ქრისტიანულად ცხოვრობდო, მაგრამ მესამე თვეს ბაღანას შობენ. ხო და მე ჩემი იგიო, ნათლეო, ნათესავი არა. ბიჭო, ქრისტიანულად თუ ცხოვრობ, ნათლე რაფერა. თუ არა, ნათესავი გაღები ცოლად. გაღები ცოლად, მედი ერთი. ვიხარ მაგანები მონათლულები, ნათლულები რა ვიცი. რაც ხაებს იგონებთ, ძალად ანათლიებთ ხალხს ერთმანეთს და მე რეიზაღით ნათესავი არაო. გაღები ერთ ცოლად ნათესავს და ნახე ეკლესიაში რას გეტყვიან. ჩვენ ქრისტიანულად დავაგეთოთ ყველაფერი, წესი და რიგი რაფერცაა და თვითონ ეგ სამთვეში ბახნებს აკეთებენ. კარგი ბატონო ჯელო, მადლობა. ბატონგია, თქვენი აზრი პრეზიდენტის აქცენტებთან დაკავშირებით და გვინდა რომ უფრო მეტი ინფორმაცია გავიგოთ იმის შესახებ, რაც ჩვენმა კამერებმა არ დააფიქსირეს და კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით თუ რას აპირებს პრეზიდენტი, თუ კითხეთ იმაზე აპირებს თუ არა არჩევნებში მონაწილეობას თუნდაც და თქვენთვის თუ ქონდა ამას მნიშვნელობა, თქვენ საუბრობთ მხოლოდ რიჟვაძეზე? არა, მხოლოდ რიჟვაძეზე. ჩვენ როგორც მოგახსენეთ, ვისაუბრეთ ზოგადად სიტუაციაზე რეგიონში, რომ სიტუაცია არის პრაქტიკულად კატასტროფა. თან ახლოს სიტუაცია არის სასწრაფოდ გამოსასწორებელი, ვისაუბრეთ კონკრეტულ სიტუაციის გამოსწორების ბერკეტი აქვს პრეზიდენტს. შეიძლება დავასრულებ თქვენის დებათვით, ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, რომ არის ძალიან ბევრი კონკრეტული საქმე, რომელიც ჩემს კოლეგებს მეგობრებს გადაცემული აქვს პროკურატურაში, სხვა ძალოვან სტრუქტურებში, სადაც აშკარად ჩანს კორუფციის კვალი. ველაპარაკეთ სოციალურ კატასტროფაზე, რომელიც გვაქვს რეგიონში. ველაპარაკეთ იმაზე, რომ რამოდენიმე წელია ზედიზედ მიუთითებთ ჩვენ მთავრობას იმაზე, რომ ბიუჯეტის ხარჯვას ვერ ახერხებენ ბოლომდე, ტრადიციულად ბიუჯეტის მესამედი გაუხარჯავ ხდება. ველაპარაკეთ იმაზე, როგორც პრეზიდენტმა თქვა, როგორც მე მოგახსენეთ წაღან, რომ პროცესები უნდა დაბრუნდეს პოლიტიკურ ჩარჩოებში. ნორმალურ ცივილურ პოლიტიკურ ჩარჩოებში, რაც შეეხება პრეზიდენტის გეგმებს არჩევნებთან დაკავშირებით, ამაზე საუბარი ნამდვილად აქვს. ბატონგია, თქვენ აღნიშნეთ, რომ გამოსასწორებელია სიტუაცია და ჩამოთვალეთ შემდეგ სფეროები, სადაც გამოსასწორებელია. ამ ყოველფრის, თქვათ, შეცვლის ან ზემოქმედების ბერკეტი პრეზიდენტს გააჩნია რეალურად. იმ ეტაპზე, როდესაც უმრავლესობა ითვლის, რამდენი ადამიანით არიან წარმოდგენილი საკანონმდებლო ორგანოებში და ამის მიხედვით მიუთითებენ პრეზიდენტს, რომ ის არის 1 და თავად 14 ან უფრო მეტი და ასე შემდეგ. ხო, ახლა აჭარის უმაღლეს საბჭოს დეპუტატები რო ის უმრავლესობიდან რო ითვლიან, რომ თვითონ არიან 14 და პრეზიდენტი არის 1, ეს ამეც ახლა ძალიან უცნაური ლოგიკაა, მინდა გითხრათ, რომ რაც შეეხება თვითონ სიტუაციას, ახლა მე გეტყვით, რომ გამოსწორება ჩვენ გვაქვს იმის გამოცდილება, რომ გამოუსწორებელი არაფერი არ არის ამ ქვეყანაში. და გვაქვს იმის გამოცდილებაც, რომ დადებითი ცვლილებები შეიძლება დადგეს ძალიან სწრაფად და თან რამოდენიმე მიმართულებით. რასაკვირველია, ასეთ დროს ხდება შეცდომებიც, ხდება რაღაცა სხვა ექსცესებიც, ესეც არის გარკვეული გამოცდილება, როცა იცი, რისი გაკეთება შეიძლება, რისი გაკეთება არ შეიძლება. რაც შეეხება პრეზიდენტის ბერკეტებს, მე გეტყვით, რომ პრეზიდენტს რასაკვირველია შეუძლია სამწუხაროდ არსებული კანონმდებლობა გარკვეულწილად ზღუდავს მის უფლებებს. და რამდენად იქნება მისი გარკვეული მოქმედებები პრაქტიკული შედეგის მომტანი არ ვიცი, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, არსებობს ესეთი სფერო, სადაც პრეზიდენტის ავტორიტეტი, მისი ამ ინსტიტუტის ავტორიტეტი შეიძლება გამოყენებული იქნას სწორედ იმისთვის, რომ დავბრუნდეთ ნორმალურ პოლიტიკურ პროცესში, დავბრუნდეთ ნორმალურ სიტუაციაში, სადაც ადამიანები იღებენ თავის თავზე რაღაცა პასუხისმგებლობას. მე ხო გეუბნებით, ახლა მე აბსოლუტურად არ მაქვს იმის ილუზია, რომ ბატონი პატარაძე არის დამნაშავე იმაში მარტო, იმაში, რაც ბავშვად ვერ გაკეთდა ბოლო რამდენიმე წლის განმავლობაში აჭარაში. დამნაშავე არის აჭარის უმაღლეს საბჭოს უმრავლესობა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ,
ტაშფანდურით ყოველგვარი კითხვების და რაღაცეების გარეშე ამ ადამიანებმა ერთხელ გვითხრესო აი ზურაბ ბატარაძისნაირი მენეჯერი იშვიათია და ეს კაცი აყვავებს რეგიონს, ეხლა იგივეს გვეუბნებიან ბატონ რიჟვაძეს. ხო? იმას რითი ხემძღვანელობენ, კურიოზებამდე მიდის საქმე. მისასალმებელი სიტყვები არის ხოლმე სახელია გამოცვლილი და ნამთავრდა. რის საფუძველზე აკეთებენ ეს ადამიანები დასკვნას რომ ბოლოა ყველას გაი მადლობა ბატონ ბინძინას. ხო, ნუ ეგ ხა როგორ რაღაცა იცით, ეგ ცალკე ის არის კვლევის საგანი. მე არა ვარ მაგ დარგის სპეციალისტი, მაგას რა ქვია, მე ვერ გეტყვით, მაგას ხო ეკი მიჭირდება. მოდის კიდევ ერთი გიო და კიდევ ის მომწონს ვებსახურები საქართველოს, სლუჟუ სოვიეტსკому союзу, ყველაფერი იქიდან გადმოიტანა. ყველა სლუჟუ რასი, ვებსახურები საქართველოს. ახლა ჩემთვისაც და ყველასთვის არის ძალიან კარგი სლოგანი. ძალიან ცუდია ეს გადმოტანილია, ეს გადმოტანილია. შენ ემსახურე ქართულ ხალხს. რას ქვია ვემსახურე ქართულ ხალხს ემსახურე. თორა იგანეს უწერი ეგეს სლუჟუ რასი. მიდი ეხლა და იქიდანა გადმოტანილი. რუსეთუმები ესენი. კარგი დაასრულოს ბატონო. რუსეთუმები ესენი ყველა. შეიძლება ხო რუსეთუმებზე სხვათა შორის იყო საუბარი, ჩვენ მქონდა პრეზიდენტთან საუბარი იმის შესახებ, ძალიან გააქტიურებულია არა მარტო რუსული პოლიტიკური ძალებით, არამედ რუსული პროპაგანდა და უნდა ვიფიქროთ, რომ რუსული სპეცსამსახურებიც მთელ ქვეყანაში და განსაკუთრებით ჩვენ რეგიონში კურიოზული რაღაცეები ხდება. მაგალითს მოგიყვანთ აჯარის თავრობის უწყება ერთ-ერთი მონაწილეობს რაღაცა მუსიკალური ფესტივალის ჩატარებაში, რომლის მეორე სპონსორი და მომწყობი არის საბჭოთა კავშირის გმირების საზოგადოება არსებობს ერთი მოსკოვში. და ამის მერე ლაპარაკი იმაზე, რომ ჩვენ თუნდაც რაღაცა მორალური ის ქონიათ უპირატესობა ვიღაცასთან შედარებით. ერთ-ერთი უპირატესობა ისე აქვს, რაც იკადრეს არჩევნებზე, იმის გამო ხა ხელში აქვთ ეს უმრავლესობა, რომელსაც მაპატიეთ ღობიდან ამოძრავებელი სარივით იქნებენ ზევითქვევით და შუქშელის მოეთახმენ არ ვიცით. გასაგებია. ბატონო ასლან, დავიწყოთ ოპოზიციამ აქ ბატონ გია საუბრობდა, რომ შეიძლება ითქვას შესჩივლა საქმის ყურში ჩააყენა პრეზიდენტი არსებულ პრობლემებთან დაკავშირებით. პრეზიდენტის ბერკეტებთან დაკავშირებით თქვენც უნდა გკითხოთ, ეს თქვა საყვედური, საჩივარი ხომ არ დარჩება ხმად მღაღადებლისა. რა შეუძლია პრეზიდენტს რომ შეცვალოს? პრეზიდენტი დღეს მოქმედი კონსტიტუციით არ არის აღმასრულებელი ორგანოს ხელმძღვანელი, ის არის სახელმწიფოს მეთაური. რა თქმა უნდა, მის სიტყვას აქვს გარკვეული წონა და მას საზოგადოება იმ რეალობის გათვალისწინებით რა ურთიერთობაც აქვს უმრავლესობასთან, რა თქმა უნდა. ხო, რაც შეეხება ოპოზიციის პრეტენზიებს, ოპოზიციამ უნდა იმუშაოს იმისთვის, რომ მოიპოვოს ელექტორატი და მოვიდეს ხელისუფლებაში. ახლა სხვა ბერკეტი საამისოდ არ არის. იმიტომ რომ ვინც არის ხელისუფლებაში, ის იღებს პასუხისმგებლობას, ოპოზიციას აქვს მისი ფუნქცია, რომ აკრიტიკოს, ამ კრიტიკის ხარჯზე დააგროვოს პოლიტიკური ქულები და მოვიდეს ხელისუფლებაში. ეს არის დემოკრატიული ქვეყნის მახასიათებელი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენი ოპოზიცია, მე ვფიქრობ, თქვა კარგად არ მუშაობს. მე ყველა პარტიას არ გულისხმობ, იმიტომ რომ როდესაც არ ახარ დამაჯერებელი შენს მოსაზრებებში, როდესაც ვერ არწმუნებ მოსახლეობას, როდესაც არა გაქვს სათანადო კვალიფიკაცია იმისთვის, რომ შესთავაზო კვალიფიციური ალტერნატივა, თუ არ ვარ გავთქვათ ეს ხელისუფლება, ხო, მას უნდა შესთავაზო უკეთესი ალტერნატივა, როგორ შეიძლება იყოს, უნდა ქონდეს ალტერნატიული ხედვა, აზრს და აყალიბოთ და კვალიფიკაცია უნდა ქონდეს შესაბამისი. სხვაგვარად, ბუნებრივია, ძალიან რთულია ელექტორატის დარწმუნება, ამიტომ რომ ჩვენი ელექტორატის ნახევარი პრაქტიკულად არ არის არც ერთი პოლიტიკური პარტიის ელექტორატი. და ამ 50%-ის გადათამაშება ხდება მმართველ პოლიტიკურ პარტიასა და ოპოზიციურ პოლიტიკურ პარტიებს შორის. ამიტომ მე მაგალითად ჩემი რჩევა იქნება ოპოზიციის მიმართ, რომ მათ საკუთარ თავზე მეკითხონ, კადრები მოიძიონ, კვალიფიციური კადრები მოიძიონ, განათლებას მიაქციონ, განათლებულ კადრებს მიაქციონ ყურადღება და ამგვარად დაარწმუნონ ელექტორატი. კი ბატონო, მე მომიჩვენა რომ თქვენ წეგან გარკვეულწილად თავი არიდეთ რიჟვაძეზე და მის მამაზე საუბარს ბატონმა ჯელალმაც თავის პირადი ურთიერთობებიდან გამომდინარე შეიძლება თუ არა
ეს ფაქტები, რაზეც წინა გადაცემებში, სოციალურ ქსელში, სხვა ტელევიზიებში საუბრობენ, იყოს გამოყენებული კომპრომატად კანდიდატის წინააღმდეგ და ზოგადად რამდენად ნორმალურია, როდესაც თქვა ოჯახის წევრებით დადგა ქვეყანაში ის რეალობა, ბატონი ჯელაიც ამბობდა, რომ ნათლია ნათესავი არ არის და დედა ოჯახის წევრი, მაგრამ საზოგადოებაზე რა გავლენა შეიძლება ამ ყველაფერმა მოახდინოს? არა, ცალსახად ეხლა რა თქმა უნდა არ არის სასიამოვნო ამბავი, ნამდვილად არ არის. მე არ ვიცი, არ ვიცნობ არც მამას, არც ბატონ თორნიკესთან არ მაქვს შოუდიდობა. ერთ-ერთი რაც შეხებაც რაც როგორც გავიგე სახელი და გვარი ის იყო, როდესაც ის დაინიშნა ministris მოადგილე და ძალიან გამეხარდა და მახსოვს სოციალურ ქსელში მიულოცე ამ პოზიციაზე მუშაობა, სხვა მე ნამდვილად არ ვიცნობ არც ბატონ თორნიკეს არც მის ოჯახს და ვფიქრობ რომ ეს რა თქმა უნდა თუ ესეთი ფაქტი ნამდვილად მოხდა, ეს არ არის პოზიტიური ფაქტი. ეს უმრავლესობის წევრი. თუმცა ახლა მართლა მამ თქვი ახლა მამას სთი რაღაც მოუხდა შვილი ამასში არ ვიცი ახლა რა კავშირში უნდა იყოს მე მგონი არ ცოტნე ანანიძე უმრავლესობის დეპუტატი ახლა უმაღლეს საბჭოში სასჯელს იხდიდა და მოწმე, როგორც ის ამბობს, ცრუ მოწმე, დავით რიჟვაძე იყო ერთ-ერთი სისხლის სამართლის საქმეში და ამის ფონზე მას მოუწია მხარის დაჭერა თორნიკე რიჟვაძის კანდიდატურას. ეს რამდენად ნორმალური პოლიტიკური პროცესია? აი მე ახლა ნამდვილად არ არის ეგ მოსაწონი და არ ვიცი ახლა მე ეს არ არის ჩემი თემატიკა, მაგრამ როგორც ადამიანი, როგორც მოქალაქე, ვფიქრობ, რომ ეს არ არის სასიამოვნო ფაქტი რა თქმა უნდა. კარგი, თქვენი პროგნოზები გითხარით და დავასრულოთ იმ პრინციპში გადაცემა. მე ვფიქრობ, რომ საქართველოს პრეზიდენტი არის საკმაოდ პრაგმატული ადამიანი, ამის გამო არც ხელისუფლებას მოწონს და არც ოპოზიციას ორივე მხარე ხშირად აკრიტიკებს და მე მაქვს ესეთი მოლოდინი, რომ ის გაითვალისწინებს იმ პოლიტიკურ მდგომარეობას და იმ ძალთა ბალანსს, რომელიც არის წარმომადგენლობით ორგანოებში. და დიდი ალბათობით წარადგენს იმ კანდიდატს, რომელსაც ექნება აჭარის უმაღლეს საბჭოში მხარდაჭერა. მიუხედავად იმისა, რომ ესე ვთქვათ, შეიძლება მისი სურვილი იყოს, იმიტომ რომ პოლიტიკა არ არის სურვილებზე დამოკიდებული მოქმედებები, ეს არის ის ერთადერთი გზა, ხო, შესაძლებლობებზე არის ორიენტირებული, შესაძლებლობის ხელოვნება. შესაძლებლობების პრობლემა აქვს ქვეყნის პრეზიდენტს. ხო, ეხლა პრეზიდენტი მე მგონი არ გამწვავებს სიტუაციას, არ შექმნის სახელმწიფო კრიზისს და დიდი ალბათობით წარადგენს უმრავლესობის წარდგენას. კი ბატონო, 30 წამი ჯელოკიკავს. და შევახსენო საზოგადოებას, ამაზე კარგ აუდიტორიას ვერ ნახავ, თან ჩვენმა წამყვანმა გამახსენა, რომ ამ სტუდიიდან პრობლემა ნახეო, მაშინო, ხო და აი მინდა ღია ეთერში გითხრათ, აი 5 თვის უკან პრობლემა, რომელიც საზოგადოების ერთმა ნაწილმა დამესხა, ჩემს წინააღმდეგ აგრესია ქონდა, მე მივიღე გადაწყვეტილება, მინდა საზოგადოებას გითხრათ, რომ მე ამას არ მოაბათ კუდი, რომ ჯელალი გაიყიდა, იყიდენ ის არ არის საუბარი ზონდერ ვახტანგაძეზე, არის საუბარი იმ ბიჭებზე არის საუბარი, რომლებიც მონაწილეობდნენ ჩემს ცემაში. მე მათ ვაპატიებ, აი ამ დღეებში ჩვენ გვექნება, მე მექნება მასთან შეხვედრა, ჩემი მეგობრების ერთად, ვინც იქ ვიმყოფებოდით, ისინი მოიხდიან ბოდიშს და ამით დამთავრდება მათთან ეს კონფლიქტი. მე ჩემი კეთილი ნება ეს, რომ შერიგებისკენ მოუწოდებ ყველას. რომ აი ვაპატიოთ ერთმანეთს რაღაცები, ის რაც შეგვიძლია ვაპატიოთ. აი მათ ესე ბრმად გააკეთეს და ამიტომ მე არ ვთვლი, რომ ისინი უნდა ბოლომდე დაისაჯონ. ისინი უკვე დასჯილები არიან თავასთავად და აი ეს მინდა რომ საზოგადოება მიცოდეს, რომ ხვალე არ გამოვადრო ჯელალი იყიდენ. გასაგებია, მადლობა. პროგნოზი ასეთია, რომ პრეზიდენტი არ დაუშვებს სიტუაციის გამწვავებას რეგიონში, გეგმებზე თუ რას აპირებს პრეზიდენტი მარგოლაშვილი და სხვა კითხვებზეც ის ხვალ მასნე სპეციალურ გამოშვებაში პირდაპირ ეთერში ისაუბრებს. დღევანდელი საზოგადოებრივი პოზიციის სტუმრები იყვნენ ასლან ორთქიფანიძე, გია დიასამიძე, ჯელალ ქიქავა. მე სამშაბათამდე გემშვიდობებით ნახვამდის.